არსებობს მოსაზრება და ბევრი კრიტიკოსი იყო საერთოდ რასაჭირო იყო ეს შეთანხმება, თუ კი ასე ადვილად დაირღვევოდა. თქვენ მათ რიგებში ხართ თუ მიგაჩნიათ რომ შეთანხმება მნიშვნელოვანი მიღწევა იმისთვის რომ რაიმე შედეგი მომავალში დაიდოს? Მე მგონი ამ ბოლო ამბებმა აჩვენა რომ ამ შეთანხმებას აქვს მნიშვნელობა და ეს მნიშვნელობა არის არამარტო ის რომ შეთანხმებაში არსებული ყველა პუნქტი შესრულდება, არამედ ვინც ამ შეთანხმებიდან ხელმომწერი გაქცევას დააპირებს, მისკენ მიმართული იქნება საერთაშორისო პარტნიორების რისხვა, ესე ვთქვათ. იმიტომ რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები ამ შეთანხმების დარღვას აღიქვამენ არა მარტო ხელმომწერი მხარეების მიერ ერთმანეთსაც მიღალაც, არამედ იმღირებულებებისაც მიღალაც, რომელიც სულისკვეთებად თავად ამ შეთანხმებაში იყო მოცემული და რომელიც ასე მნიშვნელოვნად მიიჩნია ჩვენ პარტნიორებს. აი ეს სიტყვა სულისკვეთება ხშირად მესმის, მე მიყვარს ამ სიტყვის გამოყენება, მაგრამ სულისკვეთების მიღმა რაიმე ბუნდოვნად წერია მაგ შეთანხმებაში? ჩვენ როგორც აი გარკვეულ, ნუ ამ შემთხვევაში როგორც იურიდიული განათლების მქონესაც და ასეთი ის პოლიტიკური შეთანხმებების მცოდნეს გეკითხები. გაურკვეველია მაგ რომ ეს დანიშნები უნდა გაჩერებულიყო სანამ ძირეულად რაღაც არ შეიცვლებოდა სისტემის ფორმირებაში. გიორგი, მაყურებელს რო კარგად აუხსნათ. აი მაყურებელს მინდა რომ გავაკეთოთ. დღეს ამერიკის ელჩმასა და ეს წამოღებული მაქვს მის მიერ გახაზული, მის მიერ მისივე ხელით გახაზული პუნქტები, რას გაუსვა ხაზი და სპეციალურად გაუსვა მათ ხაზი, იმიტომ აქედან ძალიან ცხადად იკითხება შინაარსი. რა წერია აქ? და ჩვენ ავიღოთ ასევე ქართული თარგმანი, რომელიც შეშურს გამოქვეყნებული აქვს თავად საკუთარ ვებგვერდზე ევროკავშირის ოფისს, იმის პარალელურად რომ სამას ხელი ეწერებოდა. რა წერია ამ შეთანხმებაში? პირველი წერია რომ ამ საპარლამენტო ვადაში, ანუ საუბარია კონკრეტული მოწვევის პარლამენტზე, ფართომასშტაბიანი, ინკლუზიური და ყველა პარტიის მონაწილეობით შემუშავებული რეფორმების გზაზე პირველი ნაბიჯების გადადგმის ნიშნად. პარლამენტმა უნდა დაამტკიცოს ამბიციური სასამართლო რეფორმა შემდეგი პუნქტების ჩათვლით და ჩამოთვლილი პუნქტები. და ამ პუნქტებში ერთ-ერთი არის: ამავდროულად უზენაეს სასამართლოში ყველა მიმდინარე დანიშვნა უნდა შეჩერდეს და ხელახლა დაიწყოს განცხადებების მიღება ახალ კანდიდატებთან დაკავშირებით მას შემდეგ, რაც ახალი კანონი ძალას შევა. მარტივი კითხვა არის, ესეთ რამე გაკეთდა თუ არ გაკეთდა? აქ შეჩერდეს და დავწერთ, დაპაუზდას დავწერთ, რა ვიცი, დაპაუზდეს არ არის ქართული სიტყვა, მაგრამ დავწერთ, რა ვიცი, რა ნებისმიერ სხვა შესატყვის სიტყვას დავწერთ, როგორც უნდა თარგმნოთ? შინაარსი არის, მოქმედების შინაარსი არის. საუბარი არის პარლამენტმა, ამ პარლამენტმა ფართომასშტაბიანი, ინკლუზიური და ყველა პარტიის მონაწილეობით შემუშავებული რეფორმის შედეგად, რომ კანონპროექტს მიიღებს, აი მანამდე უნდა შეჩერდეს დანიშნები უზენაეს სასამართლოში. ხო ცხადად წერია და არაურაზრუნა. უფრო მეტიც, ამ შეთანხმების ბოლოს წერია ვადები, როდის რა უნდა გაკეთდეს, როდის უნდა გაეგზავნოს ვენეციის კომისიას, როდის უნდა იქნეს მიღებული პასუხი, როდის უნდა იქნეს მერე რეფორმა გატარ. ანუ კონკრეტული ვადები არის. სამოქმედო გეგმა გაწერილი მათ შორის კალენდარში. ამიტომ საუბარი რო ამაზე ეხლა რაღაც სიტყვაში დავიჭირეთ და როგორც პრეზიდენტმა რას თქვა დღეს, ოდა გამაოგნებელი იყო, იმიტომ რომ აი რა სიტყვებზე ვთამაშობთ ეხლა ვერ ვხვდებით, ხო? იმიტომ რომ ყველა ძალიან კარგად ესმის ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს ის რას მოაწერეს? კარგი, აი თქვენ ახლა იხმარეთ სიტყვა ყოველას კარგად ესმის. ანა თქვენსკენ გადმოვდივარ, პოლიტიკოსი ხარ ამ შემთხვევაში, თუ ასე ადვილია ეს ყველაფერი გავიგოთ და გვესმის. და სიმართლე გითხრათ, ეჭვმეპარება რომ ქართულ ოცნებაში არ ესმოდეს, რომ ეს ყოველას კარგად ესმის. გაყვითლდება ეს თუ რომელიმე სხვა ფერით? ისინი წესით უნდა ხვდებოდნენ, რომ ამ ყვითელი მარკერის შემდეგ შეიძლება უკვე წითელი მარკერიც გაჩნდეს, ხო? მაშინ ამიხსენით, რატო აკეთებენ ამას და თუ ამის კეთებას გააგრძელებენ, რა იქნება ის სასჯელი და ფასი, რომელსაც ისინი გადაიხდიან? იმიტომ რომ მანამდე მსგავსი რამ არაერთხელ გაუკეთებიათ, გადაგდებების მთელი კასკადი და ისტორია აქვს ქართული ოცნების მართველობას საქართველოში. ჯერ მარტო 8 მარტის შეთანხმების გახსენებაც იქნებოდა საკმარისი, მაგრამ გაუვიდათ. ახლა რატომ ვეღარ გაუვათ თქვენი აზრით? ეს ყვითელი მარკერი შემთხვევითი არ არის, ეს არის ყვითელი ბარათი. და სწორად აღნიშნეთ, ყვითელი ბარათის შემდეგ მოდის წითელი ბარათი და მერე მოდის გარიცხო, მე მქონი თამაშიდან, ხო, ფეხბურთში ესეა. ერთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია მინდა კიდევ მივაწოდო მაყურებელს. მანამ სანამ მიშელის შეთანხმების ტექსტზე მიმდინარეობდა მუშაობა და გახსოვთ თქვენ ეს მრავალ რაუნდიანი მოლაპარაკებები, ქართულმა ოცნებამ იფიქრა, რომ შემოულიდა ამ პროცესს და რა გააკეთა. მოსამართლეთა კონკურსი უკვე მიმდინარე პროცესი იყო და კანონი, რომლის საფუძველზეც ეს კონკურსი მიმდინარეობდა, იყო ძალიან პრობლემური. ვენეციას ის ჰქონდა გაკრიტიკებული მრავალი პრობლემის გამო. შუაგზაში შეცვალა სასწრაფოდ კანონი, იცოდა რა, რომ მიშელზე ხელმოწერა მოდიოდა.
და გაგზავნა ვენეციაში კითხვით, რომ ხომ კარგი ცვლილებები მივიღეო. იმ იმედით, რომ ვენეციის წერილის შემდეგ მართლა იტყოდა, რომ აი რაღაა შესაძლებელი კარგი კანონი მაქვს და აი ამ თავის დაგებულ მახეში ქართული ოცნება თვითონვე გაება. იმიტომ რომ ვენეციამ დაწერა. ცვლილებები, რომელიც მიიღეთ, კი არის გაუმჯობესებაო, თუმცა ბოლომდე ის არ არის მას რასაც მეგეუბნებითო. მაგრამ ვინაიდან ეს წესები შეცვალეთ კონკურსის შუაშიო, ეს კონკურსი ვალიდური არ არის და თავიდან უნდა ჩაატაროთ. ანუ რა გამოვიდა, რომ ჩვენ გვაქვს პოლიტიკური შეთანხმება ოცნების ხელმოწერით, სადაც წერია, რომ შეჩერდესო. ჩვენ გვაქვს სოფლიოში ყველაზე უფრო კომპეტენტური სამართლის ექსპერტების მითითება, შეაჩერეთ კონკურსი და ახალი კონკურსი ჩაატარეთო და დღეს უკვე ჩვენ გვაქვს მთელი დასავლური სამყაროს დიპლომატიური და პოლიტიკური დედაქალაქის გზავნილი, გზავნილები. ბრიუსელიც მალე, ჩვენ ნახეთ ელჩის განცხადება, მაგრამ ამას მოყვება ბრიუსელიდან პოლიტიკური გზავნილები, რომ შეაჩერეთ. შეაჩერეთ ნიშნავს შეაჩერეთ. ეხლა თქვენი კითხვა იყო, რა იქნება პოლიტიკური ფასი. პოლიტიკური ფასი იქნება ძალიან მძიმე, იმიტომ რომ მე ვეთანხმები გიორგის, სანამ ჩვენ არ გვქონდა ეს ინსტრუმენტი მიშელის შეთანხმების სახით, ცხადია რომ პროცესი იყო ძალიან გაფანტული და რაღაც კონკრეტულისთვის ხელის მოკიდება, რომ აი ეს არის რასაც არასრულებს ქართული პოლიტიკისთვის. არიყო უცხო. სიახლე არის ახლა ეს, რომ მათ აქვთ დაგებული ვალდებულებები, მათ აქვთ ხელმოწერა დაფიქსირებული უშუალოდ ევროსაბჭოს პრეზიდენტის და ამერიკის შეერთებული შტატების ძალიან აქტიური მხარდაჭერით და ჩართულობით, რაც ნიშნავს რას? რომ კონტრაქტი, ანუ შეთანხმება, როცა ირღვევა, ყველა მხარეს აქვს ბერგეტები და უფლება აამოქმედოს სანქცია. და სანქცია იქნება ძალიან მძიმე. ეს აუცილებლად იქნება. ჩვენი ამოცანა ამ შემთხვევაში ოპოზიციის ამოცანა რა არის? ხელმომწერისაც და არახელმომწერისაც. ქართული ოცნება აჯანჯღარებს, გამეტებით აჯანჯღარებს იმ ნავს, რომელშიც მარტო თვითონ კი არსის ქვეყანა, ყველა ერთ, ჩვენ ხომ ერთ ნავში ვსხედავთ. შეიძლება მე არ მომწონს რომელიმე პოლიტიკური ძალა, ძალიან არ მომწონს და არ ვეთანხმები ქართულ ოცნებას, მაგრამ ნავი, რომელსაც ის აჯანჯღარებს, არის საერთო. ჩვენი ამოცანა, მათ შორის ხელმოწერა რა იყო? კი, ქართული ოცნება არის გადამგდები პოლიტიკური ძალა, მაგრამ ჩვენ ვაჩვენეთ, ვინ არის ოპოზიცია, რას უჭერს მხარს ოპოზიცია და რაში ხედავს ოპოზიცია საქართველოს მომავალს. საქართველოს მომავალს ჩვენ ვხედავთ ამ სისტემურ რეფორმებში. და ჩვენ ყველაფერს, ყველა ბერკეთს, საპარლამენტოს თუ არა საპარლამენტოს, ახლა ჩვენ დელეგაცია ვაშინგტონშია და ბევრ სხვა ბერკეთი არსებობს კიდევ, გამოვიყენებთ იმისთვის, რომ მათ მოუწიოთ ამ ანგარიშის გაწევა. ან თვითონ ჩავიდნენ ამ ნავიდან.